მოგესალმებით, ბიტკოინ უყურებთ მთავარის ყოველკვირეულ საინფორმაციო გამოშვებას. მე ჟურნალისტი თათი ახვლედიანი ვარ. ასხის მთაზე მწყემს მამწყემს სიმოკლა. მწყემსებს შორის დაპირისპირება სავარაუდოდ საქონლის გაყოფას უკავშირდება. მოკლულია მარტვილის მკვიდრი 33 წლის ახალგაზრდა მამაკაცი, დაჭრილია მისი მეგობარი, რომელიც მკურნალობას კლინიკაში განაგრძობს. მკვლელობაში ბრალდებული პოლიციამ უკვე დააკავა. გამოძიება განზრახ მკვლელობის ბრალდებით მიმდინარეობს, რაც 10-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამნისტია პატიმრებს, პატიმარი ადამიანია. ამ მოწოდებებით პატიმრების ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა ქუთაისში აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები ამნისტიის არსებულ კანონპროექტს აპროტესტებენ და სასჯელის 1/4-ით შემცირებას მოითხოვენ. მათი თქმით, ამნისტია გაცილებით მეტ მუხლზე უნდა გავრცელდეს და მეტ პატიმარს უნდა შეეხოს. ამნისტიის შესახებ კანონპროექტი პარლამენტმა დღეს 82 ხმით 1 ხმად მიიღო. მთავარი სათქმელი იყო ადრე წინასწარმეტყვი, მე ყოფილი პატიმრის დედა ვარ, ამჟამად ჩემისვილი თავისუფალია, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა მთავრობამ წინა პერიოდშიც გაგვიცროა იმედები, იგივე მეორდება ეხლაც, არანაირი იმედები აღარ აგვაქვს, გადაგვეწურა თითქმის იმედები და მე მინდა ხმა მივაწვინო ჩვენ მთავრობას, რომ ეს არ არის არც ამინისტია, არც ამინისტიის თუნდაც რამე პატარა ეტაპობრივი რაღაც მიზეზი იმისა, რომ ჩვენ პატიმრებს ოდნავ ცოტა იმედი ჩაუსახოთ. პირიქით, ჩვენი პატიმრები იმის ინფორმაციაც გაჟღერდა, რომ ჩვენი პატიმრები რამოდენიმე ათეული უკვე შიმშილობს იმის გამო, რომ ეს მიუღებელია, რაც ჩვენმა მთავრობამ დღეს სიტყვით გამოვიდა, დღეს გუჩინ თუ გუჩინტინ არ აქვს მაგას მნიშვნელობა და გამოთქვა ის, რაც უნდა გაკეთდეს. ეს არ არის ამინისტია, ეს კიდევ განმეორდები და ვიტყვი, დაგვცინა ჩვენმა მთავრობამ. აი ეს არის ჩემი ბოლო, ჩვენც დაგვცინა ჩვენს პატიმრებსა, ყველა პატიმარი ჩემია, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ჩემი შვილი იქნება იქ თუ ჩემი ძმა თუ ჩემი მეგობარი, ყველა პატიმარი ჩემი ტკივილია და ამიტომ მივმართავ მთავრობას, რომ გამოიჩინონ ჰუმანურობა და მიხედონ ჩვენს პატიმრებს და ჩვენს მშობლებსაც მოგვაქციონ ყურადღება, რომ მართლაც რომ ოდნავ, თუნდაც ოდნავ 1/4-ც ვითხოვთ, მეც ხომ არ ვითხოვთ, არა? თხოვთ გემუდარებით, მოგხედეთ ჩვენც და ჩვენს პატიმრებსაც. ძალიან ხშირად დავდივარ აქციებზე და ერთ წელზე მეტი არის უკვე, მოვითხოვთ, რომ 1/4 შეეხოს. ყველა პატიმარს არ ვითხოვთ რეალურად ციხის კარების გაღებას და ყველას გაშვებას, გვიდა ჰუმანური აქტი, რომელიც რეალურად არის შესაძლებელი, თუნდაც ისეთი, როგორიც იყო 2012 წელს. მაგრამ რა ვიცით, აი ძალიან ცუდი კანონპროექტი გამოვიდა, სამწუხაროდ ძალიან ბევრი დათქმა აქვს და რეალურად ვერავინ ვერ გამოდის ციხიდან ამ კანონპროექტით და ჩვენი მოთხოვნა არის და სისტემატიურ ხასიათი აქვს ჩვენს მოთხოვნას და გაგრძელდება კიდეც ჩვენი აქციები, სანამ 1/4 არ შეეხება რეალურად ყველა პატიმარს. მოთხოვნა ეს არის, რომ ყველა პატიმარს უნდა შეეხოს ერთხელ 1/4 მაინც. რა არის სასაცილო ამინისტია? უბრალოდ ესეთი არც გამოგონი, 12 წელი ამინისტია არ ყოფილა. იმ მთავრობას ეცინოდნენ, დაცინოდნენ, ესე შობიან და თვითონ ვარ ეშობიან, მე მგონი. ჯერ კიდე ის, რომ ბევრი ავადმყოფია, ჩემი დიშვილი მაგალითად პირველი ჯგუფის ინვალიდია. და არანაირი შეღავა თუ უნდა იყოს, რაღაცა შეღავათები, არაფერი არა. ჩემი დიშვილის გარდა იქ არიან კიდე, რომ უყვებიან და ვნახულობ ძალიან, რაღაც ჩემი დიშვილი კიდე ხმერთმა დამეფაროს და არ არის სიკვდილის პირამდე, მისული და არიან ავადმყოფები, რომელიც სიკვდილამდე მიდიან და არანთავისუფლებენ. ბატონო, განთავისუფლებენ, გავნახებ რომ მაინც ხო შეიძლება? მე მგონი არ შეიძლება ასე. ჩემი აზრი ესეა და მე მოვითხოვ, რომ ყველას 1/4 მაინც შეეხოს და რაღაცა ავადმყოფებზე კიდე განსაკუთრებულად ცოტა სხვანაირი ზომები მიიღონ. ჩემი აზრი ეს არის და ახლა ტყუილა, როგორ ვთქვა, არ ვიცი, ტყუილა არავინ არსის, ხო სიტყვაზე ვთქვა, ეგ ისეთებიც ხდება, მაგრამ მე ორი პატიმარი მაქვს, შვილი და დიშვილი, ხო? ფრთებ გამოსმული ანგელოზი, შეიძლება არავინ არ არის დღეს, მაგრამ ამ წუთში უდანაშაულოდია. რა მიზეზი აქვთ ვერ გავეგე, ვერაფერს ვერ იმაშვებიან, სასამართლოებს დებენ, 3 წელიწადია დავიტანჯე უკვე მოკლედ. მე მგონი უნდა მიიღონ ხელდობაში ის, რომ იმ თავრობას რო ლანძღავენ, თვითონ ერთი სიკეთე მაინც გააკეთონ ამ 12 წელი ამინისტია არ ყოფილა. და ნორმალური ამინისტია გამოუშვა. რა ამინისტია ეს, მე ვერ გავეგე, ვერანაირად. მითხრენ ჩონჩხიაო ესო ჯერო, რა უნდა შეიცვალოს? არაფერს არ შეიცვლება, რაც დაწერენ ჩონჩხი, ის იქნება ალბათ. ურტყამდნენო სააკაშვილის მესმის, კი ბატონო, ძალიან ცუჩობოდნენ, მაგრამ ახლა არ მირტყამდედაო.
ოჯახი არ მაღირსო, შვილის ნახვა არ მაღირსო. ეს მე მგონი არ არის სწორი. ხო უნდა დაფიქრდნენ. შვილი მამას რო ვერ ნახავს 10 წელიწადი და იცის რომ ციხეშია ძალაუნებურად ის ბავშვი ცოტა სხვანაირი იზრდება ხო? და ცხადია ნებისმიერ ამინისტრას მე როგორც იურისტი როგორც ადვოკატი მივესალმები და კარგია ცხადია თუმცა მიმაჩნია რომ მოცემული კანონ პროექტი რაც დღესდღეობით დღესდღეობით არის წარდგენილი პარლამენტში ძალიან მცირე მუხლების რაოდენობას ეხება ჩვენთვის პრაქტიკოს იურისტებისათვის ძალიან გარდა იმისა რომ აი რამდენ 100 მუხლი ეხება თუ 200 მუხლს ეხება ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკული შედეგი ანუ რამდენ ადამიანს რეალურად შეეხება ეს ამნისტია და რამდენი ადამიანი იგრძნობს შეღავათ სამ კანონით ჩემი შეფასებით ანუ არის მუხლები ისეთი მუხლები რომლებზეც ადამიანთა უმრავლესობა ისედაც არ იმყოფება პენტენციურ დაწესებულებაში კაცრ სისხლის სამართლის პოლიტიკას და ძარატარებს გავს დანაშაულებზე სახელმწიფო შესაბამისად ეს ადამიანები რაღაც განსაკუთრებულ წნეხს ისედაც ვერ გძნობენ სისხლის სამართლის მართლაჯულების მხრიდან შესაბამისად აქ ალბათ ეს ამინისტრო უფრო კარგი ყოფილიყო მნიშვნელოვანი იქნებოდა რომ ისეთ მუხლებს შეხებოდა რომლების მიმართაც უფრო კაცრ სისხლის სამართლის პოლიტიკა ხორციელდება ასევე ყოფილიყო ესეთი ჩანაწერი ამინისტრის სახელმწიფო კანონში რომ რაღაც ყველა მჟავდებულ პირს როგორც აი ჰუმანური აქტისთვის უნდა იყოს დამახასიათებელი ყველა ჯარდებულ პირს გარკვეული ნაწილი ახმე ვერ ვიტყვიმ ზა ფორმულას 1.13, 1.14, 1.15 თუ ასე შემდეგ მაგრამ რაღაც რაოდენობა საჯელისა რომ ყველა ადამიანს შემცირებოდა კანონ პროექტი ჯარი მაგალითად ესეთი მუხლებიც მიწებული რომლებიც დღეს საერთოდ აქტუალობა კი შეიძლება ამ მუხლებისთვის ვიღაცები არიან გასამართლებელი და ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის ის დანიშნული საჯელი აღსრულებული მაგრამ მაგალითად каранტინის წესების დარღვევის მუხლებს ხება ამინისტია საგანგებოან საომარი მდგომარეობის დროს დადგენილი წესების დარღვევას არის კიდე ამინისტრებული ამ პროექტით დახა საბედნიერო დღეს არც პანდემიიდან გამოწეული каранტინი და საგანგებო მდგომარეობა გქონდა ჩვენ რამოდენიმე წლის წინ ქვეყანაში და დღეს ესენი არცერთი არ გვაქვს საბედნიერო და ზოგადად ეს აქტუალური დღეს მოცემულობით ვერ იქნება ვერანაირად ეს მუხლები რომლებსაც ეხება უმრავლესობა არის ისეთი რომელზეც მაგაი უფრო მარტივად და გასაგებად რო თქვა ისედაც არ იჭერს სახელმწიფო ამ დანაშაულისათვის ადამიანებს მაგალითად პირობიც აძლევენ ჯარიმას აძლევენ საზოგადოების სარგებლო შრომას აძლევენ და ისედაც ციხეში არ იმყოფებიან ეს ადამიანები და თავისუფლებაზე არიან ასე თუ ისე და ამიტომ ზოგადად ჰუმანიზმის არსი და ამინისტრის არსი ის არის რომ პირველ რიგში იმ ადამიანებს რომლებიც პენტენციურ დაწესებულებაში იმყოფებიან მათ გარკვეული შეღავათი იგზნონ ამ ამინისტრის შედეგად და იქ ვინც არის დიდი ალბათობით ეს რაღაც განსაკუთრებული შეღავათის მომტანი ეს ამინისტრის კანონ პროექტი დღეს რა ფორმითაც არის არ იქნება თუმცა ჯერ კანონის განხილვა ფაქტურად დღეს დაიწყო პარლამენტში და მასში ცვლილებების შეტანა შესაძლებელია ალბათ პოლიტიკოსებმაც უნდა გაითვალისწინონ საზოგადოების აზრი და ამის ცვლილებები უნდა იქნეს განხორციელებული ამ კანონ პროექტში უფრო სურვილი იქნებოდა ის რომ უფრო მეტ ისეთ მუხ შეხებოდა რის გამოც ადამიანები რეალურად იხდიან თავისუფლების ზაკვეთის და ულებაში სასჯელს ასევე აქ არ არის მაინც და მაინც საუბარი იმაზე რომ აი ამინისტრის კანონს მესამე მოსვენით დაუჭერენ ხარს და ეგრევე გამოუშვან ეს ადამიანები აქ არის გარკვეული ნაწილი თუ შეემცირებია წამახალისებელიც იქნებოდა ეს ამ ადამიანებისთვის მოტივატორი იქნებოდა მათი რესოციალიზაციისა რომ გამოსწორდნენ და დაუბრუნდნენ ნორმალურ საზოგადოებრივ და სოციალურ ცხოვრებას ალბათ ეს იქნებოდა ჩემი სურვილი რომ ამინისტრის კანონს ესე ყველა ადამიანისთვის რაღაცა ოდნავი შეღავათი მაინც გაეწია რომელიც არის ჯარდებული დღეების გობარებით და იმყოფება პენტენციურ დაწესებულებაში. ქუთაისში ქალაქის ცენტრში ტანსაცმლის მაღაზია გაქურდეს შემთხვევა 17 ივლისს მოხდა. წაღებულია შორტები, მაისურები და საზაფხულო ფეხსაცმელი. უცნობმა პირებმა ობიექტზე შეღწევა კარის გაღებით მოახერხეს. ამოღებულია სათვალთვალო კამერის ჩანაწერები. მიმდინარეობს გამოძიება. სასასრული იარაღის უკანონო შეძენა ტარების ფაქტზე იმერეთში ზესტაფონში ერთი პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბრალდებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას მიუთმკიცება სასასრული იარაღი და გადაჭრილი სანადირო თოფია ამოღებული. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის მესამე და მეოთხე ნაწილებით მიმდინარეობს. დანაშაული 3-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
პროგრამული უზრუნველყოფის გლობალური გათიშვის გამო შეფერხებით მუშაობენ აეროპორტები მთელი მსოფლიოს მასშტაბით. პრობლემები შეიქმნა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში შეფერხების გამო კატოვიცეს რეისზე რეგისტრაცია 20-წუთიანი დაგვიანებით დაიწყო. რაც შეეხება ბერლინის რეისს, ქუთაისიდან გაფრენილი რეისი პოზნანში დაეშვა, რადგან ბერლინი რეისების მიღებას ვერ ახერხებდა. ამ დროისათვის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ყველა დაგეგმილი რეისი განრიგის მიხედვით ხორციელდება. შეფერხებებთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა ვიზიარმა. Როგორც დღეს, ყველა ავიაკომპანია ვიზიარით აწყდება უკიდურეს ტექნიკურ გამოწვევებს, ეწერა განცხადებაში. ცნობისათვის, მსოფლიოს მასშტაბით მსხვილი ბანკები, მედია საშუალებები და ავიაკომპანიები IT სისტემის მნიშვნელოვან შეფერხებებს განიცდიდნენ. Microsoft-ი აცხადებს, რომ შესაბამის ზომებს ატარებენ, თუმცა მასობრივი შეფერხების მიზეზი დადასტურებული არ არის. ქუთაისის მერმა იოსებ ხახალეიშვილმა მიმდინარე კვირის დასაწყისში თანამდებობა დატოვა. წავიდა თუ არა ქალაქის მერი დაკავებული თანამდებობიდან თავისი სურვილით, თუ იყო ეს ქართული ოცნების მოთხოვნა. რას ამბობს ქალაქის ყოფილი მერი, როგორია ოპოზიციის შეფასებები და როგორ დაამახსოვრდა იოსებ ხახალეიშვილის 4-წლიანი მართველობა ქუთაისის მოსახლეობას. ვრცლად ნახეთ სიუჟეტი. ქუთაისის მერმა იოსებ ხახალეიშვილმა თანამდებობა ვადის ამოწურვამდე დატოვა. 15 ივლისს მან პოსტის დატოვების შესახებ ჟერ სოციალური ქსელით გააკეთა განცხადება, შემდეგ კი მედიისთვის ბრიფინგი გამართა. გავრცელებული ინფორმაციით, ქართული ოცნების შიდა კვლევის საფუძველზე იოსებ ხახალეიშვილს თანამდებობის დატოვება პარტია მოსთხოვა, თუმცა აღნიშნულს უარყოფს თავად ყოფილი მერი. მისი თქმით, ის თანამდებობას საკუთარი გადაწყვეტილებით ტოვებს და საქმიანობას თბილისში გააგრძელებს, თუ რა პოზიციაზე ჯერ არ აკონკრეტებს. ერთი გუნდი ვართ, მუშაობთ, რაც გავიკეთებია, ერთობლივად გავიკეთებია, გამოწვევები რაც იყო ამაზე ერთობლივად ვიყავით ყოველთვის და შესაბამისად ვინმესთვის, ვინმეს პრობლემა რო სოციალურ იყო მერი და ამის გამო შედეგი არ იქნებოდა, გამორიცხულია რო ეს ყოფილიყო ყოველ შემთხვევაში იმ კონტექსტით ნათქვამი, რასაც თქვენ მე მეუბნებით. ვიტყვი რომ რამოდენიმე ხანია უკვე მაგ ამ საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკება თბილისში, როგორც თავდობის ხელმძღვანელებთან, ასე პარტიის ხელმძღვანელებთან და იყო საუბარი, რომ ეს ყოფილიყო არჩევნების შემდეგ, თუმცა გარკვეული მოცემულობებიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ეს ამ პერიოდში გავეკეთებია და ამიტომაც მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მაგ კონკრეტული შემოთავაზები სწორედ იმის ნიშანია, რომ ამაზე იყო ორივე მხრიდან თანხმობა, როგორც პარტიიდან, ასევე თავრობიდან და შესაბამისად არანაირ დატოვებაზე საუბარი ვერ იქნება, იმიტომ რომ მე ფაქტობრივად გუნდის წევრი ვარ და ჩემი ესე გუნდი. ისა კონკრეტულად რა თანამდებობა შედარებით? მოკლე ხანში ამას გეტყვით, იმიტომ რომ მეც გადაწყვეტილება უნდა მივიღო ჩამოყალიბდეთ. იოსებ ხახალეიშვილმა აღნიშნა, რომ სადაც არ უნდა იყოს ქუთაისი, იქნება ყოველთვის მისი სასტრონავი. კითხვაზე, თუ რითი დაამახსოვრა მან ქუთაისელებს თავი მერობის პერიოდში, იოსებ ხახალეიშვილმა ასე უპასუხა. ნანო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იდეები არის და მქონდა, რომელიც უნდა გავეხორციელებია, თუმცა ეს იდეები იცის გუნდმაც და რა თქმა უნდა, შესაბამისად არ იქნება პრობლემა, თუ გადაწყვეტილება იქნება საერთოდ ეს გაკეთებულიყო. ვამაყობ იმითი, რომ ქუთაისი დავაბრუნე იუნესკოში და ჩვენ ქალაქს ის დიდი ხნის წინ დაკარგული სტატუსი, რაც ჰქონდა, ამაზე მეტი ღირებული მე ვთვლი, რომ არაფერი არა, იმიტომ რომ ქუთაისი უნდა იყოს იმ დიდ საერთაშორისო კულტურულ ფორუმში წარმოდგენილი, რასაც იუნესკო ქვია და ეს ფორუმი და ეს სტატუსი ჩვენ ქალაქს ძალიან ბევრ წარმატებას მოუტანს. სულ მოკლე ხანში თქვენს ნახავთ ამას. ნანო, ესე იგი ეს არ არის თქვენი გადაწყვეტილება? არა, ნანო უფრო ვერ მოვასწარი ამ პერიოდში გაკეთება მეთქი, თორე იმას კი არ ნანო უფრო მივდივა. არა, გასაგებია რომ ქონდა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გეუბნებით, რომ ჩემი მოცემულობიდან გამომდინარე და საერთო გადაწყვეტილებით ეს მივიღე, თორე ეხა შეიძლება ისეთი რაღაც გაკეთება მინდოდა, რომელსაც რაღაც ერთი კიდე მომდენო არჩევნები არ ყოფნოდა. კრიტიკულად აფასებენ ქალაქის ყოფილი მერის თითქმის 4-წლიან საქმიანობას ოპოზიციაში. როგორც ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამბობენ, იოსებ ხახალეიშვილი რეალური პრობლემებით არასდროს დაინტერესებულა და რომ ის არათუ არჩეული, არამედ დანიშნული მერი იყო. სოსო ხახალეიშვილზე არის ნათქვამი სუსის მოყვანილს, სუსივე წაიყვანსო და ეს მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ მისი დაბალი რეიტინგიდან გამომდინარე არჩევნების წინ გადაწყვიტეს, რომ ესეთი არარეიტინგული მერი ჩაეხსნა პროცესებიდან, იმიტომ რომ სოსო ხახალეიშვილი იყო მერი, რომელიც არასდროს არ ინტერესდებოდა ქუთაისის პრობლემებით, არ გვინახავს მისი მნიშვნელოვანი წუხილები და მას ნორმად მიაჩნდა მაგალითად ის, რომ ქუთაისი მეოთხე ქალაქი გახდა სიდიდით, პარლამენტი წავიდა ფუნქციის გარეშე დარჩა და ასე შემდეგ. ერთადერთი სადაც ის მას ხედავდით, ბიუჯეტის გაშლილის უფრები იყო, დაჯილდოების ცერემონიები და ასე შემდეგ. ეს ბატონი არც არჩეული ყოფილა ამ ქალაქის მოსახლეობის მიერ და არც თავისი ნებასრულით გადამდგარა. ეს იყო დანიშნული მერი, რომელიც ვიცით საარჩევნო როგორი მაქინაციებით მოვიდა
ქალაქის თავად და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი საკრებულო საქმიანობისა და სხვა დანარჩენი აღმასრულებელი ხელისუფლების მოღვაწეობის პერიოდში არანაირი ინიციატივა, არანაირი კრეატივი, არანაირი იდეების ახალი მოწოდება ამ ისტორიული და ძირძველი ქალაქისათვის, რომელსაც თავისი განსაკუთრებული სპეციფიკა აქვს და ჭირდება, მისგან არ ყოფილა. მთავარი რაც არის, რის გამოც ეს ადამიანი გადააყენეს, ის კვლევის შედეგებია, რომელმაც ქართულმა უცნებმა ქუთაისში ჩაატარა რამოდენიმე კვირის წინ და წინათ მარცხდებიან არჩევნებში ოპოზიციასთან. შესაბამისად, მოუწიათ ქალაქის მერის გადაყენება. ეს პირველი ფაქტი არ არის, როცა ქალაქის მერი გადააყენეს ქუთაისში. ქართულმა უცნობმა ჩვენ გვახსოვს წინა ქალაქის მერის როგორც გადააყენეს, მიუხედავად იმისა, ორივე დაბალი ლეგიტიმაციით და გაყალბებული არჩევნებით იყო არჩეული, გიორგი ჭიღვარიაც და სოს ხახალიშვილიც. მიუხედავად ამისა, ქალაქის მერები იყვნენ. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, თუ როგორი უპატივცემულობას იჩენს ქართული უცნობა სახელმწიფო ინსტიტუციების მიმართ. როგორ დაამახსოვრდა ქალაქს უკვე ყოფილი მერი იოსებ ხახალიშვილი, ნეგატივმა ამ კითხვით მოსახლეობას მიმართა. მათი ნაწილი მერის საქმიანობას დადებითად აფასებს. ნაწილი კი ამბობს, რომ იოსებ ხახალეიშვილს თანამდებობა აქამდეც უნდა დაეტოვებინა. ახლა კულტურული განათლებული კაცი იყო და შეხება პირადად არ მქონია, ასე მოიხსენიებდნენ, ვისაც ჰქონდა ურთიერთობა. ძალიან კარგი, ამდე ხასაც უნდა დაეტოვებინა. ძალიან კარგი, ნამდვილად კარგი. რატო ფიქრობ და რა გაგვიკეთ, აბა? არაფერი. საწყალი ხალხისთვის არაფერი, მდიდრებისთვის კი და ჩვენაირი პენსიონერებისთვის 350 ლარი დავტოვე წამლებში და ეხლა ათი ვირჩინო თავი 50 ლარით ვჭამო ერთი თვე? აი ეს აბა ჩვენი ქალაქის მერი და საერთოდ ჩვენი მთავრობა. დიდი მადლობა. მეთანხმები ყველანაირად მიზია შემოგვის. ასნა გონება. საწყალი ხალხსა პენსიონერებს ხუთა ავადმყოფებს ჯგუფის მეორე ჯგუფის ინვალიდი ვარ, არანაირი დახმარება არასწორდეს მაგეიდან არ მიმიღია. შემპირდნენ წამლებს და მერე ტელეფონი გათიშა საერთოდ 100 ნომერ ფორმაზე რომ დასტური მოეცა. ეს გააკეთა ქალაქის მერმა და მისმა გუნდმა. თავის მე ახლა გავიგე პირველად დაუტოვებია თანამდებობა და თავის კარგის მეტი არაფერი არ მეთქმის. და ყველაზე მეტად რა დაგამახსოვრა თავის განმავლობაში რაც ქალაქის მერმა დააკეთა? თავის ბევრი რამე შეიცვალა ქუთაისში, ბევრი რამე გააკეთა. სკოლებიდან დაწყებული, აგერ ბაღზი კეთებენ კიდე და იმედია მალე დაამთავრებენ. დავის მე მგონია ყველაფერი კარგად მიდის. თავარია მშვიდობა იყოს. არ ვიცი, დადებითად. ყველაზე მეტად რა დაგამახსოვრა თავის განმავლობაში? ასმაგა. ყარდით შეგეთ. ეს დატოვა თანამდებობა ქალაქის მერზე. კარგი უქმნია მერზე დატოვა, რა ვიცი. მის საქმიანობას როგორ შეაფასებით ამ ხეცის განმავლობაში? საშუალოდ, ალბათ. პროექტი ხარ გახსენდება და ეს განსაკუთრებულად. პროექტები ხა გზების კეთება, სკვერები, აბნაი რაღაცები გიკეთება. აი დავაი სათებეთაც შევაფასებ ახლა კიმართალია პარტიის ისავა მოყვარული მაგრამ აი დავაი შევაფასებ კარგად თაეში ახლა ხელა ხალახია და იგი უკეთესი მერი უკეთესი მერი ხო შეიძლება ახლა ხალხი ის რატომ არის კარგი მერი რას უწუ დავაი დავგერდი აგედა და ჯერა 4 წელიწადი ხია თუ 3 წელიწადი და ჯერა ისეთი არაფერი არ გუკეთებია რომ რაღაცა თავშისაცემი იყოს და რა ვიცი როგორ გითხრა ახლა როგორ შეაფასებით ადრე უნდა დასულ როგორ შეაფასებით მის საქმიანობას? არა, იყო მყავდა საერთოდ მერი. როგორ შეაფასებით მის საქმიანობას ამ ოფისის და ძალიან ცუდად. და როგორ შეაფასებით ცუდად? იოსებ ხახალიშვილი. და როგორ შეაფასებით მის საქმიანობას? რატო დატოვა? როგორ თვითონაც თავისია გადაწყვეტილებით? არა მგონია, რა ისიც დატოვა რა. მის საქმიანობას როგორ შეაფასებით? კარგად. არ იყო ცუდი კაცი და რატო დატოვა თანამდებობა? არ ვიცი, ერთად გავიგე ახლა. არ იქცეოდა ცუდად, ყველაფერს კარგად აკეთებდა. მას კიდე ჰქონდა ერთი წელი და თქვენ ისურვებდით, რომ ის კვლავ ყოფილიყო ქუთაისში? კი, ვისურვებდი. კი, უნდა ყოფილიყო. ნამდვილად მეც მქონდა იმედი, რომ იქნებოდა რაღაც საქმე მქონდა. მოსაგვარებელ. მეგონია კარგი მერე იყო და არ ვიცი სადოგადად. ქალაქის ცეთილი მოწყობა. მოგამახსოვრდა ნამდვილად. ბავშვი არ მაგვეკითხებინა ბოლოსზე ავიცი. ჩვენი ხალხისთვის არ იყო სოციალური დაუცველებისთვის და რა ვიცი რაც უნდა სოციალური ბინაში ვცხოვრობ იქ. ჭავჭავად იმაზე. ნიკიაზე.
და რო შევდიოდი ჩიგნით მაგბინის ხალხს არ ვღებულობ ჩვენო ასე თქვა და არ ვარ კმაყოფილი მაგმერით. იოსებ ხახალეიშვილი ქუთაისის მერის თანამდებობას 2020 წლიდან იკავებდა. თავდაპირველად იგი მერის მოვალეობის შემსრულებელი იყო, ხოლო 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ქართული ოცნებიდან საკუთარი კანდიდატურა წარადგინა. არჩევნების მეორე ტურის შედეგად იოსებ ხახალეიშვილმა ხმების 51.74% მიიღო. ახლა ქუთაისის მერის მოვალეობას ვიცე-მერი დავით ერემეიშვილი შეასრულებს. ევროინტეგრაციის მნიშვნელობა საქართველოსთვის თემაზე ქუთაისში შეხვედრა გაიმართა. საჯარო შეხვედრაზე იმსჯელეს თემებზე, თუ რა შესაძლებლობას აძლევს საქართველოს ევროკავშირი სურსათის უვნელობისა და განათლების კუთხით. ვრცლად ნახეთ მასალა. ევროინტეგრაციის მნიშვნელობა საქართველოსთვის ქუთაისში ამ თემაზე შეხვედრა გაიმართა. ღონისძიებას არასამთავრობო ორგანიზაციების, საგანმანათლებლო დაწესებულებების, მედიის, ადგილობრივი ხელისუფლების, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და სხვა დაინტერესებული მოქალაქეები ესწრებოდნენ. მათ შეხვედრის ფარგლებში დისკუსიაც გამართეს. საჯარო შეხვედრაზე მომხმარებლების უფლებების დაცვის პროგრამის კოორდინატორმა ვახტან კობალაძემ ევროკავშირში მოქმედი სურსათის უვნებლობის სახელმწიფო რეგულაციების სისტემა მიმოიხილა და ხაზი გაუსვა ევროინტეგრაციის მნიშვნელობას საქართველოში სურსათის უვნებლობის სფეროში. რა მოგცა ევროკავშირთან დაახლოებამდე? მოგცა ის, რომ მივიღეთ საერთოდ შედგა საქართველოში სურსათის უვნებლობის სახელმწიფო კონტროლის სისტემა, როგორც ასეთი, რომელიც მანამდე ფაქტობრივად არ არსებობდა. მეწარმეთა მზაობა და მათი ვთქვათ მათ მიერ სურსათის უვნებლობის მოთხოვნების დაცვა გაიზარდა. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ უფრო უკეთესი, უფრო ჯანსაღი და უვნებელი სურსათი და ჩვენი დაჯანმრთელობა შესაბამისად უკეთესად არის დაცული, მაგრამ როგორც გითხარით, ჩვენ ვართ სადღაც პროცესის შუაში და თუ კი გაგრძელდება ეს რეფორმები, მაშინ ადრე თუ გვიან ჩვენ მივახცევთ ევროპულ დონეს, ისევე როგორც ეს მოახერხეს აღმოსავლეთ ევროპის პოსტსაბჭოთა პოსტსოციალისტურმა ქვეყნებმა. საერთოდ ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტებში, რომლებსაც ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას, გვაქვს დისკუსიები, ვისმე ტრენინგებს, ყოველთვის მნიშვნელოვანია და ყოველთვის გამოვდივართ იმაზე მეტი ცოდნით და იმაზე უკეთესად, ვიდრე გუშინ ვიყავით და ამისათვის დიდი მადლობა ევროკავშირს. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას სურსათის უვნებლობაზე, ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი ამბავი, ეს არა მარტო ჟურნალისტის ან აქტიური მოქალაქის, ეს ყველას გვეხება. ეხება შენ მშობელ, შენ მეზობელ, შენ ნათესავს, აბსოლუტურად ყველას თემა. ამიტომ ძალიან ახლოს მოვიდა ყველასთან და ამიტომ იყო ძალიან ემოციური და ძალიან საინტერესო ეს ჩვენთვის. ყველაზე მნიშვნელოვანი ის გავიგე, რომ შეგვიძლია აღარ მოვითმინოთ მარკეტებში თუ ბაზრებში, რომ შეგხვდება ისეთი რაღაცა, რაც ან ვადებს არ უკავშირდება, ზოგადად სურსათის უნელობასთან დაკავშირებული, შეგვიძლია დავრეკოთ ცხელ ხაზზე და ამას არ მოყვება შემდეგი ბიუროკრატიული პროცედურები, რომ დაუშვათ შენ მე აბა დაწერე განცხადება, აბა როგორ არა, შენ ისაკ მე მიხედავენ თვითონ და ძალიან კაია. სწორად კრებას და ასაუბრებენ საუბარს და ეს იყო ლიდერთა სკოლა. ეს სასოფლო სათამადო იყო, ლიდერთა სკოლა იყო პირდაპირ. ევროპული განათლების მნიშვნელობაზე ისაუბრა მწერალმა ალექსანდრე ლორთქიფანიძემ ქუთაისში გამართულ შეხვედრაზე. მან ყურადღება გაამახვილა იმაზე, თუ რა უპირატესობები და შესაძლებლობები აქვს ევროპულ განათლებას. ევროპული განათლების მიდგომებში გამოსარჩევია ერთი, რომ მეთოდებია განსხვავებული, მეტად პრაქტიკაზე ორიენტირებული და მეტად ამზადებს სტუდენტს შრომითი ბაზრისთვის და მეორე, რომ თავადაც ხელს უწყობს მას საზოგადოებაში, ინტეგრაციაში, სოციალიზაციაში და რაც მთავარია დასაქმებაში და იმაში, რომ იყონ ისინი კარგი პროფესიონალები. ამიტომ მგონია, რომ ქართული განათლების სისტემაც უნდა იყოს ზუსტად იმ სისტემის ნაწილი და იმ პრიორიტეტებით იხელმძღვანელოს, რაც აქვს ევროპას. საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა რეგიონულ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად შეხვედრები ამბროლაურში, ლანჩხუთში, ოზურგეთში, სამტრედიაში, ხონსა და წყალტუბოში გამართა. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ევროპის ფიზიკის რიგით მერვე ოლიმპიადას მასპინძლობს. ევფო 2024-ში უპრეცედენტო რაოდენობის მონაწილეა წარმოდგენილი. ქუთაისში სტუმრები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან იმყოფებიან. ვრცლად ნახეთ მასალა.
Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტი ევროპის ფიზიკის რიგით მერვე ოლიმპიადას მასპინძლობს. ეუფო 2024 15 ივლისს აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ცერემონიების დარბაზში საზეიმოდ გაიხსნა. ოლიმპიადაში მონაწილეობას უპრეცედენტო რაოდენობის მსოფლიოს მასშტაბით 54 ქვეყნის 265 მოსწავლე, სხვადასხვა გუნდის 120 ლიდერი და აკადემიური კომიტეტის 11 წევრი იღებს მონაწილეობას. ჯამში ოლიმპიადის ფარგლებში საქართველოს 400-ზე მეტი სტუმარი ჩვენ ქუთაისში წელს მასპინძლობთ ევროპის ფიზიკის ოლიმპიადას. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, რადგანაც წელს საქართველოში განსაკუთრებით ბევრი გუნდი ჩამოვიდა. ეს ოლიმპიადების ისტორიაში უპრეცედენტო ფაქტია, ჩამოსული არამხოლოდ ევროპული, გლობალურად ამერიკიდან და იაპონიის ჩათვლით ყველანი აქ არიან და ასეთ პირობებში ჩვენი ახალგაზრდები განსაკუთრებულად მკაცრი შეჯიბრის პირობებში იმედი გვაქვს, რომ კარგ შედეგებს აჩვენებს. ევროპის ფიზიკის ოლიმპიადაზე საქართველოს გუნდი 6-ჯერ მონაწილეობდა. 2022 წელს ჩვენმა გუნდმა ოლიმპიადის განმავლობაში ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი აჩვენა. რიგით მეხუთე ოლიმპიადაზე 37 მონაწილე ქვეყანას შორის საქართველოს ნაკრებმა 2 ოქროს, 1 ვერცხლის და 2 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. საერთო ჯამში ქართულ გუნდს 22 მედალი აქვს მიღებული. ოლიმპიადაზე საქართველოს მონაწილეობას განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო აფინანსებს. მნიშვნელოვანია ასეთი ოლიმპიადის მასპინძლობა ჩვენთვის. თავად ამ ოლიმპიადაზე შემიძლია გითხრათ, რომ ის არის ერთ-ერთი გამორჩეული ოლიმპიადა STEM-ის მიმართულებით მთლიანად მსოფლიოში. და შესაბამისად არ მხოლოდ ჩვენი მონაწილეობა, არამედ მასპინძლობა კიდე უფრო განსაკუთრებულ ხიბლს მატებს ჩვენთვის სწორედ ამ პროცესს. მონაწილეობა ქვეყნების არის საკმაოდ მასშტაბური და რაც ყველაზე მთავარია, 400-მდე საერთო ჯამში სტუმარს მასპინძლობთ. STEM-ის მიმართულებით ჩვენი აქტივობები, განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს აქტივობები არის გამორჩეული, ვინაიდან მსოფლიოში ის რეფორმები და ის მიმართულებები, რომელიც STEM-ის მიმართულებით მიმდინარეობს, ჩვენ ფეხს უწყობთ აი ამ ყველაფერს, ამ პროცესს და განსაკუთრებულად ვაქცევთ ყურადღებას. ეს იქნება საერთო მასშტაბური ოლიმპიადები თუ სხვადასხვა აქტივობები, რომელიც ხორციელდება თუნდაც თითოეულ სკოლაში. ოლიმპიადის მნიშვნელობაზე ისაუბრა ევროს პრეზიდენტმა ჯან კალდამ და აღნიშნა, რომ ეს ახალგაზრდებს სამომავლოდ დიდ შესაძლებლობას აძლევს. European Physics Olympiad has been a place where ეს ოლიმპიადა სტუდენტებს შესაძლებლობას აძლევს გამოამჟღავნონ თავიანთი კრეატიულობა და გონიერება. სტუდენტებს ძლიერ პროგრამებს ვაძლევთ, რომ საომავლოდ კარგი მეცნიერები, კარგი ფიზიკოსები დადგნენ. მოხარული ვარ, რომ საქართველომ წელს შეძლო ამ ოლიმპიადის ორგანიზება. მათ ამისათვის საკმაოდ მცირე დრო ჰქონდათ. ამ წელს ძალიან ბევრი მონაწილე ყავს და ეს კიდე უფრო მახარებს. I'm really happy to see that. ევჰო 2024 ორ ტურად ტარდება. ექსპერიმენტული ტური 16 ივლისს, თეორიული ტური კი 17 ივლისს გაიმართება. მონაწილე ახალგაზრდები საუბრობენ, თუ რას ნიშნავს მათთვის ფიზიკის ევროპის ჩემპიონატში მონაწილეობა. It's a big opportunity. ეს ძალიან დიდი შესაძლებლობაა, რომელიც ცხოვრებაში შეიძლება ერთხელ ან ორჯერ მოკეცეს. ყველანი ძალიან აღელვებულები ვართ. გვინდა, რომ ყველაფერი კარგად გამოგვივიდეს, მაგრამ შეჯიბრი საკმაოდ რთული იქნება, რადგან ოლიმპიადის დონე მაღალია. მომცადეთ, როგორც შეგვეძლო და იმედი გვაქვს, რომ საუკეთესო შედეგს დავდებთ. წელს არის რეკორდი, ასე ვთქვათ, ქვეყნებში, ქვეყნების რაოდენობასთან დაკავშირებით და ყველაზე დიდი კონკურენცია იქნება ამ წელს. ვემზადებოდით ეს მთელი წელი, ქონდა წრეები ჩვენ სკოლაში და ახლა წერეთ შესარჩევები, მოხდით ნაკრებში და ვეცდებით, რომ ჩვენი მაქსიმუმი შედეგი დავდოთ. ჩვენ საკმაოდ ძლიერ ქვეყნად ვითვლებით, მაგრამ ამ ოლიმპიადაზე ახლა ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქვეყნები არიან რუმინეთი, ესტონეთის ძლიერ ქვეყნად ითვლება, კარგი ქვეყნები ბევრი გამოდის და იმედია, რომ კარგი ოლიმპიადა გამოვა. რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ვიბრძოლებთ, ჩვენს მაქსიმუმს დავდებთ. ფიზიკის ოლიმპიადის მონაწილეები ერთი კვირის განმავლობაში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში იცხოვრებენ და იასპარეზებენ. ოლიმპიადა 19 ივლისს საზეიმოდ დაიხურება.
წარსულის განგრძობითი დრო ქუთაისის დავით კაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერეა გამოფენას მასპინძლობს. გამოფენა ქუთაისში დაფუძნებული არტისტისა თუ კვლევრის ოთხთვიანი კოლაბორაციის შედეგია. გუნდმა საკვლევ თემად ქუთაისის კულტურული მემკვიდრეობა აიღო და ის საზოგადოების წინაშე გააცოცხლა. გამოფენა თბილისის ფოტოფესტივალისა და დასავლური განვითარების ცენტრის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ეუფო კულტურის მხარდაჭერით კულტურული და ინოვაციური პროექტების კონკურსში გამარჯვებული პროექტის ქუთაისის სახელოვნებო სცენა ქალაქის კულტურული იდენტობის გადააზრებისთვის ფარგლებში 23 ივლისამდე გაგრძელდება. ბევრი იდეა მქონდა თუ რა უნდა გამეკეთებინა, მაგრამ ამას დაემთხვა თან ეს აპრილი-მაისის სიგიჟეები და გადავწყვიტე, რომ თემა გამეკეთებინა 20 და 30-იანი წლების რეპრესიებზე. ეს არის ფოტო ნამუშევრები, შავ-თეთრი ფოტოები, რომლებიც დაუბეჭდე, გადავიღე ფირზე და დაუბეჭდე. და აქვს ასევე ხელით მინაწერები, ფოტოებზე აღბეჭდილია ნაგებობები და მოთხრობილია მინაწერებით ადამიანების ბედი, რომლებიც დაკავშირებული არის ამ შენობებთან. უმეტესობა გახდა, უმეტესობა ყველა რეპრესიების ცენტრი გახდა, უმეტესობა დახვრიტეს და დანარჩენი გადაასახლეს კოლონიებში. როდესაც ამ თემაზე მუშაობდი, ბევრი რამე ვიკლია და ძალიან ბევრი ესეთი ფაქტები აღმოაჩინე. და ანუ კიდევ ერთი, ანუ დაახლოებით რა იყო, იცით? ისტორია რომ მეორდება რა, 100 წლის წინანდელი ისტორია მეორდება ეხლაც. თუნდაც ერთი მაგალითი რა, პავლე იაშვილის წლების განმავლობაში აბრალებდა, რომ აგენტი ხარ და ვერ ხარ გაუძლო ადამიანმა და მაგის გამო მოიკლა თავი, ხო? და ეს იყო ერთ-ერთი გასროლა, რომელიც ძალიან ხმაურიანად გაისმა როგორც პროტესტის ნიშანი მთელს იმპერიაში. და ერთ-ერთი ნამუშევარი ესეა, პავლე იაშვილის სახლი არის და ეს გუნდოვანი არის ყველა ფოტო რა, იმის გამო, რომ ძალიან კარგადაც არ გვახსოვს და არც ვიცით ეს ისტორია. ეს გამოფენა არის დასავლური განვითარების ცენტრისა და თბილისის ფოტოფესტივალის საერთო პროექტის შედეგი. ამ პროექტის მიზანი იყო ქუთაისში ვიზუალური ხელოვნების სცენის გამოფხიზლება, ასე ვთქვათ, გვინდოდა რომ რაღაც აქტივობების წამომწყებები ყოფილიყავით და იყო საკმაოდ ექსპერიმენტალური პროექტი, იმიტომ რომ გულისხმობდა რვა ერთმანეთისთვის სრულიად უცხო ადამიანის ხელოვანებისა და მკვლევარების კოლაბორაციას. ისინი უნდა შეკრულიყვნენ ერთ გუნდად და უნდა აერჩათ თემა, რომელსაც გამოიკვლევდნენ და ერთად იმუშავებდნენ 4 თვის განმავლობაში ამ თემაზე. თემა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ, იყო ქუთაისის კულტურული მემკვიდრეობა და ძალიან გავშალეთ, ასე ვთქვათ, ეს საკითხი, იმიტომ რომ კულტურულ მემკვიდრეობაზე, როგორც წესი და ქუთაისზე, მითუმეტეს ყველას გვახსენდება ბაგრატი და გელათი და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, რომ ცოტა სხვა კუთხითაც შეგვეხა და დაგვენახა პრობლემები, რაც გვაქვს და გადაგვეაზრებინა როგორც ტერმინი, ისევე ყველაფერი, რაც ამ ტერმინის გააზრებას მოყვება ხოლმე. რა თქმა უნდა, რომ ყველა ინდივიდუალურად მიუდგა საკითხს, თუმცა მაინც ჯგუფური მუშაობის შედეგი არის ეს გამოფენა და საბოლოოდ მივიღეთ ერთი მხრივ ძალიან სხვადასხვანაირი ნამუშევრები და მეორე მხრივ შეკრული პროექტი, რომელიც ჩემი აზრით საუბრობს იმაზე, რომ კულტურული მემკვიდრეობა არის, რა თქმა უნდა, ის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის არსებობისთვის, რასაც უნდა გაუფრთხილდეთ, მაგრამ ასევე ის, რასაც არ შეიძლება შევხედოთ ზედაპირულად, უნდა ჩაუღრმავდეთ აუცილებლად და გავიგოთ იმაზე უფრო ფართოდ, ვიდრე ეხლა ვაკეთებ თავს. ერთი თვალის გადავლებით აღვიქვიდა და ვინახე, ეს არის წარსულიდან წამოღებული ყველაზე მნიშვნელოვანი და გამოხმაურება ამ წარსულთან. მე ასე აღვიქვი, სწორად აღვიქვი თუ არა, ყოველ შემთხვევაში ჩემი ის ეს არის. და რა მიხარია, იცით, რომ სურვილი გაჩნდა იმის, რომ ეს გააკეთო. ძალიან ჭირდება დღეს
ახალგაზრდობას იმდენად ჭირდება, არ უნდა ახალგაზრდობას უკან წარსულში ქექვა და ამიტომ ჩვენ რაღაც საშუალებები და მით უმეტეს აი ესეთი თვალნათელი საშუალებები რომ ადამიანები მივაბრუნოთ უკან და ერთი წამით მაინც ის გაიაზრონ, ის გამოიარონ, რა ჩვენმა ერმა გამოიარა, ქართველებმა გამოიარა. მე მადლობელი ვარ ძალიან ინიციატორების ამის, თვითონ შემოქმედების და აი ღმერთმა ქნას, რომ ძალიან ხშირი, ძალიან ხშირი იყოს ასეთი გამოფენები ჩვენთან. ხვალ 20 ივლისს იმერეთში მთის დღეები 2024 გამართება, ღონისძიებები 2 საათზე სოფელ გორჩი დაიწყება. მთელი დღის განმავლობაში მთაშია სული საზოგადოება, კულტურულ და გასართობ აქტივობებში იქნება ჩართული, გამართება ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა, ადგილობრივი მზარეულობის კერძების დეგუსტაცია, მოწყობილი იქნება კუთხე ბავშვებისთვის. ღონისძიებას მუსიკალურად გააფორმებს დიჯეი, საზოგადოების წინაშე წარსდგებიან ბენდი ურსა და ბენდი ოჩოს ქოხი. ღონისძიებების ბოლოს კოცონთან შეხვდებით მთხრობელ ზურა გორგაძესა და ტკბილი სიმღერით ჩვენ კვარტეტთან ერთად დაასრულებთ მთის დღეების ერთ ლამაზ საღამოს. საწოვის ფასები დღეს მოსახლეობის დიდი ნაწილისათვის მნიშვნელოვანი საკითხია, სწორედ ამიტომ ნეოგაზი კომბინირებულ სადგურებზე მომხმარებლებს მნიშვნელოვან ფასდაკლებებს სთავაზობს. ვრცლად ნახეთ მასალა. ნეოგაზს აქვს საქცია 15-25 საათი, ყველა დაბალ ნეოგაზის კომბინირებულ სადგურებზე განსაკუთრებული ფასდაკლების დღეები დაიწყო. მომხმარებლებს ბენზინისა და დიზელის საწოვის შეძენა 15 ივლისიდან 31 ივლისის ჩათვლით განსაკუთრებულ ფასად შეუძლიათ. ქუთაისში საწოვი ფასდაკლებით შეგიძლიათ შეიძინოთ გუგუნავას პირველ ნომერში მდებარე ნეოგაზის კომბინირებულ სადგურში. ზაფხულის სეზონს ნეოგაზი მომზადებული ხდება. ამ სეზონთან დაკავშირებით მოკლედ ნეოგაზმა დაიწყო გრანდიოზული ფასდაკლება ბენზინისა და დიზელის საწვავზე. ჩვენთან ხელმისაწვდომია რეგულარი ევრო დიზელი და პრემიუმი და ყველაზე დაბალ ფასად შეუძლია ჩვენს მომხმარებელს შეიძინოს უკვე 6 სადგურზე. აქცია დაიწყო 15 ივლისიდან და გაგრძელდება თვით ბოლომდე და მომხმარებლებს შეუძლებათ ყველაზე დაბალ ფასად შეიძინონ ნეოგაზის სადგურებზე, როგორც დიზელის, ასევე ბენზინის საწვავი მათთვის სასურველი პროდუქტი. ავტოგაზის მიწოდებისა და მომსახურების სფეროს ერთ-ერთი წამყვანი ბრენდი ნეოგაზი მომხმარებელს 2023 წლიდან ბუნებრივი და თხევადი გაზის გარდა სამი ტიპის საწოვსაც სთავაზობს. ესენია რეგულარი, პრემიუმი და ევროდიზელი. ნეოგაზი მომხმარებელს ევრო 5 სტანდარტების შესაბამის საწოვს აწვდის. ჩვენი მომხმარებლების სურვილების გათვალისწინებით ნეოგაზის ქსელში დაემატა კომბინირებული სადგურები, რაც გულისხმობს იმას, რომ გარდა ბუნებრივი გაზისა და თხევადი აირისა, ნეოგაზის ქსელში მომხმარებლებს კომბინირებულ სადგურებზე შეუძლიათ ისარგებლონ ბენზინის და დიზელის საწვავით. საწვავი აკმაყოფილებს როგორც საქართველოში მოქმედ და განსაზღვრულ ნორმებსა და სტანდარტებს, ასევე საერთაშორისო სტანდარტებს. ევრო 5 შესაბამისი საწვავი არის ჩვენს ქსელში მოწოდებული. შესაბამისად, მომსახურების ხარისთან ერთად აღსანიშნავია აუცილებლად საწვავის ხარისხიც ნეოგაზის ქსელში. საქართველოს მასშტაბით ნეოგაზის 14 სტაციონარული სადგურიდან 6 კომბინირებულია. მომხმარებლები საწვავზე ნეოგაზის მიერ შეთავაზებულ ფასდაკლებებს მიესალმებიან. ელექსი ჩემთვის მოსახერხებელია. ფასებიც ნორმალურია, ყოველთვის აქციები ხშირად, ფასდაკლებებია. მოუწოდებათ, მომსახურება კარგია. მნიშვნელოვანია კი მძღოლებისთვის განსაკუთრებით, რომ ხშირად გაკეთდეს და სხვა ფასდაკლებები საწავზე განსაკუთრებით. ნეოგაზ ყოველ დღეს უბრალოდ. რომ გაზისთვის. საწავზე თუ იქნება ფასდაკლებები, უკეთესი იქნება ხშირად და
ნეოგაზის კომბინირებული სადგურები ქუთაისის გარდა ზესტაფონში, სოფელ არგვეთას მიმდებარედ და სამტრედიაში სანავარდოს ქუჩაზე, სოფელ დაფნართან მდებარეობს. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს მსგავსი ტიპის ნეოგაზის სადგურების შეკვლებად ხაშურში, გორგასლის 30 ნომერში და მცხეთის რაიონ სოფელ წეროვანთან. გასული თვიდან ბენზინი და დიზელი უკვე თბილისში აღმაშენების 121 ნომერში მდებარე სადგურზედაცაა ხელმისაწვდომი.